Cine sarcheunot pirvali arxi prezidentobis kandidatebs saetero dros utmobs kvalifitsiuri da arakvalifitsiuri subyektebis mimartelevizias sami shetavazeba aks pirvali khvalidan moambis mtavar gamoshobashi kandidatebis khedvis gasatsnobat 10 tsutiani eteri ikneba gamoqopili meore pirvali arxi traditsiul debatebs gegmavs romalit 3 raundat gaimarteba 2 raundi 16 kvalifitsiur subyekts daetmoba mesame raundshi ki 9 arakvalifitsiuri subyekte miigebs monatsileobas da mesame shetavazeba survelis shemtkhovashi televiziam Zadaris, Tsalke Drogamokos, President of his Imkandidata Bistris, Romlevitz Debata Bisgamartoze, Etmane Chori Shetahndebian, Amtsinada de Bepsarch on the Marathon Shichartoli subject, a bit dressed, Cesco Shigaitsnan, Kenchis Rizgzit, Ukagansas Rulia, Debata Bissam Raunchi, the Mombis Tower Gamoshobashimonets, like Candidata Bis Rigitoba, the Tanmim Doroba. Archonevande Ots that summit it read Archenili. Am Ots that summit Resia Mumchelis, Ida will promet at informed business. Piruli Archonev Shimonazile, Ostahut candidate Sakutare Tersutums. Archis Hansronelobis Gadas what it a bit Sarchono Marathon Shimonazile, Quella candidates. Status is Muheda, what qualipizuri subject is to Ara qualipizuri. Sashualebek never Muambis etershi. Attitutis Ganmalobashi darts monosamum cheveli, Imashi, Ratomaris is Hebzeuketesi candidate. Piruli Archis management, Masarchono subject, the Vistar Madgen Lepsheta was a bit respira that Katsno. Ხუთივე რეგისტრირებულ კანდიდატს ექნება 10 წუთიანი საეთერო დრო prime time-ში, ანუ საუკეთესო დროს, მოამბის ფორმატში, ეს გახლავთ 9 საათიანია მოამბე, 10 წუთიანი საეთერო დრო. Ამ 10 წუთს როგორ გამოიყენებს ეს ყველასთან ინდივიდუალურად იქნება გავლილი შეთანხმებული At Sutiani Charter, Muambis Tower, Kamushova Shuka, Halidan Dites, Evada, Octombris Bolom de Gaxeldeba, Candidate Tarigitobak, and just Red Ganis Asra, Tolurashi Charlie Rizhovit, how it party beset the sign initiative which Gupebis Armamatkin Lebamoires. Muheda Dimisarum Irolars Canoni, Iseta Saval de Bulls, Qualipitur subject of Shores, Debat Ebus Runelos, Sazoka de Brimamouts Rebel Magadat with a debat Ebisashualeba, Ara Qualipitur subject of such misses. Archenev Shimonazile, Ostahuti candidate and Sra, Ara Qualipitur subject, a textmatic Qualipituri. Irolars, Ostara Octombram de Sami. Debati shedgeba. 1 oktobris meore kuiras romelshits 9 arakvalifitsiuri subyekti miigebs monatsileobas. Danarchen 2 kuiras ki eteri uke kvalifitsiur subyektebs daetmobat. Mati raodenobis gatvalisinebit kvalifitsiuri subyektebi 2 jgupat 8-8 kandidatat daigo. Vin romel jgupshi moxta esets kenchis khlit gadatsda. Amjerat doluridan burtebis amoqeba neutralur birs tsentraluri saarchevno komissiis zarmomadgenels miandes, radgan tkhevandel shekhvedras qola kandidatis zarmomadgeneli ar dastrebia. 8-ze meti ubralot საეთერო დროც არ ეყოფა და არც ისე სანახაობრივი იქნება. Იმისთვის რომ არა დისკრიმინაციული ასე ვთქვათ მიდგომები დაგვეცვა, გადავწყვიტეთ რომ დებატები არაკვალიფიციური სუბიექტებისთვისაც ვაწარმოოთ. Მესამე დებატი ასე ვთქვათ გვექნება უკვე არაკვალიფიციურ სუბიექტებთან ერთად. Აქვე გვაქვს ესეთი შეთავაზება. Მაგალითად, თუ თქვენ გამოიწვევთ დებატებში ნებისმიერ კანდიდატს, ჩვენ თანახმა ვართ პირადად თქვენ ნებისმიერ კანდიდატს დაუთმოთ ეთერი. Ერთი წუთი, ერთი თქვენ თვითონ უნდა შეთანხმდეთ პარტიები ერთმანეთთან, თუ თქვენ დაგთანხმდებათ ნებისმიერი კანდიდატ დებატებში, ასე ვთქვათ, სადებატოდ მობრძანდით პირველი არხი გამოგიყოფთ სპეციალურად დროს შეხვედრაზე, რომელზეც საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილე სუბიექტებს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა საკუთარი შეთავაზებები გააცნო, ყველაზე დიდი ინტერესი და ყველაზე მეტი კითხვა სწორედ დებატების ნაწილმა გამოიწვია. რატომ უნდა იყოს დაყოფილი დებატებთან მიმართებაში, დებატებთან მიმართე კვალიფიციური და არაკვალიფიციური? ეს განსაზღვროს დებატებმა და არა იმ რაღაცა ადმინისტრაციულმა თუ გაუგებარმა კანონმა, რომელიც მიღებული არის და ფაქტურად დისკრიმინაციული კანონი არის ეს. ჩვენ ზუსტად გვინდა იმათი შეხედრა, ვისაც თქვენ კვალიფიციურ უწოდებთ. აი, მათ კეთილებაზეა დამოკიდებული ისინი იმერებენ თუ არა ჩვენთან შეხედრას, დებატებში შემოსულებს. აი, ეს ძალიან დისკრიმინაციული გონია მე. დიდი მადლობა ვისაც რომ გვითმობთ ეთერს, დიდი მადლობა რომ დებატებში მონაწილეობის საშუალებას გვაძლევთ, მაგრამ თუ ეს არ დაარეგულირებთ, მაშინ ეს არის აშკარა დისკრიმინაციულია. Дискриминаციური სიტყვა უბრალოდ თუ ადგილა, იმიტომ რომ ერთი კანონი გვეუბნება, რომ დავუთმოთ კვალიფიციურ სუბიექტებს დებატებისთვის, რომ კანონი გვეუბნება. Კანონი არაფერს გვეუბნება არაკვალიფიციური სუბიექტის დებატებზე, თუმცა სწორედაც რომ არადისკრიმინაციული არ ყოფილი, ხო? და ყოფილი ხო, ასე ვთქვათ, ძალიან სამართლიანი, ჩვენ დავამატეთ დებატები არაკვალიფიციური სუბიექტებისთვის. შესაძლებელი არის თუ არა კვალიფიციურმა სუბიექტმა გამოიწვიოს დებატებში არაკვალიფიციური სუბიექტი, მაგალითად გრიგოლ ვაშა, ანუ ბევრი კითხვები გვაქვს. პირველი არხი, ვერ იქნება შუამავალი ორ პარტია შორის, ეს მას კანონითაც ეკრძალება და მისი კომპეტენცია აბსოლუტურად არ არის. როგორც კი ორი პარტია ან სამი გვეტყვის, რომ დიახ, ჩვენ მზად ვართ ამისთვის, ერთმანეთთან დავდგეთ
დებატების ფორმატისთვის, ჩვენ იმავე რამდენიმე დღეში უზრუნველყოფთ საუკეთესო დროს, საუკეთესო ადგილს და საუკეთესო ფორმატს. Არაკვალიფიციურმა სუბიექტებმა პირდაპირი ეთერის დათმობისთვის პირველ რიგს დღეს მადლობა გადაუხადეს. Კვალიფიციური სუბიექტები კი უკმაყოფილებას გამოთქვამენ, რომ მათ კანდიდატებს ერთ-ერთ მთავარ კონკურენტთან, სალომე ზურაბიშვილთან ტრადიციულ ფორმატში დებატების საშუალება არ მიეცემათ, რადგან მართველი გუნდის მხარდაჭერილი კანდიდატი არაკვალიფიციური სუბიექტია. Სამწუხაროა, რომ საზოგადოებრივი მომავალწყობელი წავიდა ფორმალური გზით და აირჩია ფორმალური ნიშანი, რომელიცაც ქალბატონი სალომე არ არის კვალიფიციური სუბიექტი და შესაბამისად ვერ მოხდებოდა ჩვენი დებატი. შესაძლებელი იყო რაიმე ფორმატის მონახულება, ну თუნდაც სიტუაციაზე ვამბობ, ჩატარებულიყო საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვა და ამის საშუალებას იძლევა კანონმდებლობა, რომ საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის საშუალებით მინიჭებული ყოფილიყო კვალიფიციური სუბიექტის კვალიფიკაცია. ეს რა თქმა უნდა დროსთანაა დაკავშირებული, თუმცა ის, რომ ქალბატონი სალომე იქნებოდა დამოუკიდებელი კანდიდატი და ის, რომ მას ხარს დაუჭერდა ქართული ოცნება, საკმაოდ დიდი ხანია ცნობილი არის. რაც შეეხება კანონმდებლობას, თამაშის ეს წესები დიდი ხანია ცნობილია და შესაბამისად მიმდინარე საარჩევნო კამპანიის დროს რა თქმა უნდა მისი ცვლილება შეუძლებელია. კანონი ცალსახად განმარტავს რა არის კვალიფიციური სუბიექტი, როგორ გახდება კვალიფიციური სუბიექტი მათ შორის საეთერო დროსთან მიმართებაში, ასე რომ ამ ხრივ ფიქრობ, თუ რამე წუხილი არსებობს და შეიძლება მომავალში გაუმჯობესებას ვიფიქროთ, ეს არის უფრო არასაარჩევნო პერიოდის საკანონმდებლო საქმიანობის საგანი. კანონი საკმაოდ მკაცრ მოთხოვნებს განსაზღვრავს საზოგადოებრივი აზრის კვლევასთან დაკავშირებით. საზოგადოებრივი მაუწყებელი ან თავად უნდა ატარებდეს კვლევას და ეს საჭიროებს დიდ რესურსს, შესაბამის დროს და შესაბამის საშუალებებსაც. რაც შეეხება სხვა კვლევებზე დაყრდნობით კვალიფიციურ სუბიექტთა ცნობას, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი რეგულაციები არის შემოღებული კანონმდებლობით. შესაბამისად ეს რთული პროცესია, ამის რესურსი ამ ეტაპზე არცერთ მაუწყებელს არ აქვს. აქედან გამომდინარე, მიმდინარე ეტაპზე გვაქვს მოცემულობა, რომ ჩვენ დავაჯგუფეთ ისე, როგორც არის CSKO-ს მონაცემები. რამდენი დრო გვაქვს დარჩენილი იმისთვის, რომ ჩავატაროთ კვლევა? მე თვითონ სოციოლოგის წარმომადგენელი ვარ და რაოდენობრივი კვლევის ჩატარება სჭირდება ძალიან დიდი დრო, ასევე კანონი საკმაოდ გამკაცრდა კვლევებთან ვალიდურობასთან მიმართებაში. ამაზე მარაგირებელ კომისიასაც არაერთხელ ჰქონდა განცხადება, ამიტომ ცოტა არასერიოზული მგონია, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ერთ თვეში შეძლებდა რაოდენობრივი კვლევის ჩატარებას და არ იხელმძღვანელებდა გარკვეული ტიპის მაგალითად ონლაინ გამოკითხვებით, რაც ვფიქრობ, რომ პირველი არხისთვის ძალიან არასერიოზულია და მოდავების საფუძველს კიდე უფრო მეც მოგვცემ და ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს შეკითხვაც არ დაისმევა. პირველი არხი არჩევნებში მონაწილე სუბიექტებს კიდევ ერთი დებატის შესაძლებლობას აძლევს. იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე კანდიდატს სასურველ კონკურენტთან ან კონკურენტებთან საკუთარი უპირატესობის დამტკიცება პირდაპირი ეთერით სურს, პირველი არხი მზად არის მათ საკუთარი ეთერი დაუთმოს, ოღონდ თუ კანდიდატები შეთანხმებას თავად მიაღწევენ. პოლიტიკურ პარტიებსა და საინიციატივო ჯგუფებს 10 დღიანი ვადა აქვთ იმისთვის, რომ დამატებით დებატებზე კონკურენტებთან შეთანხმებას მიაღწიონ და გადაწყვეტილება პირველ არხსაც ცნობონ.